ცნობილი პუნქტი ვლადიკავკაზია და მასთან ახლოს რუსეთის ტერიტორიას სრულდება. არსებობს გეორგიევსკის ტრაქტატის თანდართული ქართველი თავადაზნაობისა და აზნაურობის სია. ეს ეკატერინე მეორის თხოვნით ერეკლეს საგანგებოდ შეადგინა. ამ სიაში არიან აღრიცხულნი სწორედ აი ამ შიდა ქართლში ადგილობრივი სათავადოების ფლობელი ქართველი თავადები, მაჩაბელი, ხერხეულიძე, ხელთუფლიშვილი და სხვები და მათი აზნაურები. ახლა წარმოიდგინეთ, თუ ეს სივრცე უკვე რუსეთთან შეერთებული იყო, ერეკლეს ქვეშევრდომი ხო აღარ იქნებოდნენ ეს ფეოდალები? ამდენად ესეც კიდე ერთი შეუსაბამობაა და ცხადია, ეს გამიზნული სიღალმეა. 1801 წელს იმპერატორმა ალექსანდრე პირველმა ქართლ-კახეთის სამეფო გააუქმა და ცხინვალის რეგიონიც, როგორც სხვა დანარჩენი ქართული მხარეები, რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში აღმოჩნდა. მე-19 საუკუნეში რუსები აღმოსავლეთ საქართველოს სხვა მთიელებთან ერთად იმპერიას რამდენჯერმე აუჯანყდნენ. მაგალითად, 1810-1811 წლებში რუსები აქტიურად მონაწილეობდნენ მეფე ერეკლე მეორე შვილიშვილის, ლეონ ბაგრატიონის აჯანყებაში. ამბოხის დამარცხების შემდეგ რუსეთის არმიამ ჯარის ხეობაში 20 სოფელი გადაწვა. სადამსჯელო ოპერაციის დროს დაიღუპა 100-ზე მეტი ოსი. ტერმინი სამხრეთ ოსეთი პირველად მე-19 საუკუნეში, კერძოდ კი 1830 წელს, გაზეთ „ტიფლისკიე ვედომოსტიში“ გამოჩნდა. თუმცა ამ ტერმინს ოფიციალური მნიშვნელობა არ ჰქონდა და ძალიან იშვიათად იყენებდნენ. 1853 წელს საქართველო იმერეთის გუბერნიის ტერიტორიაზე გორის მაზრას გამოეყო და ცალკე ჩამოყალიბდა ოსეთის ოკრუგი, რომელიც შედგებოდა ჯავის, პატარა ლიახვისა და ნარის უბნებისაგან. აღნიშნული ოკრუგი დღევანდელი ცხინვალის რეგიონის დაახლოებით მესამეც მოიცავდა. თუმცა ეს სულ ცოტა ხანს გაგრძელდა. 1859 წელს ოსეთის ოკრუგი ნარის უბნის გამოკლებით კვლავ გორის მაზრას დაუბრუნდა და მთის ოსეთის უბნად იწოდა. 1917 წელს თბილისისა და ქუთაისის გუბერნიაში 95,586 ოსი ცხოვრობდა. მათგან ყველაზე მეტი 61,584 გორის მაზრაში, რომლის სრული მოსახლეობა 222,693 ადამიანს შეადგენდა. დუშეთის მაზრაში კი 77,931 მოსახლიდან 19,392 იყო ოსი. გორის მაზრის შიგნით ოსები უდიდეს უმრავლესობას მთის ოსების უბანში შეადგენდა. სადაც ოსების საზოგადოების მცხოვრები